შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ თანამდებობა დატოვა უწყების ყოფილი თანამშრომლის ბრალდების ფონზე კახა საბანაძეს სურს ამ გადაწყვეტილებით გამოძიების სანდოვების ხარისხი გაიზარდოს. გადამდგარ ჩინოსანს მიაჩნია, რომ ეს ნაბიჯი საჯარო მოხელის მხრიდან კარგი მაგალითია. მედიით გავრცელებულ ინფორმაციას კი პროკურატურა იძიებს. მართველი გუნდის შედეგებს ელის ოპოზიციამ დასკვნები უკვე გამოიტანა. ნინო არგულიანი გვერდება პირდაპირ ეთერში. Ლევან, როგორც ირკვევა ოპოზიციას კახა საბანაძის თანამდებობიდან გადადგომა არ ყოფნის ოპოზიცია კახა საბანაძის პასუხისმგებლობის საკითხს აყენებს. მართველი გუნდი კი როგორც ოპონენტებს ასევე ყველა დაინტერესებულ პირს ურჩევს დაელოდონ გამოძიების შედეგებს. გენერალურმა პროკურატურამ შინაგან საქმეთა მინისტრის უკვე ყოფილი მოადგილის მისამართით მედიაში გავრცელებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით ძიება ორი მუხლით დაიწყო. სავარაუდოდ ძიების შედეგებს უახლოეს პერიოდში ვნახავთ. Manamde ki getqvit rom shiragan sakmeta ministris moadgilem tanamdeboba datova kakha sabanadze amis shesakheb kholot sotsialur kselshi tsers da rogor tsirkova is damatebiti ganmartabebis gaketebas arapireps. Მედიით გავრცელებული შესაძლო უკანონო დავალებების შემდეგ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის პასუხი თანამდებობიდან წასვლა. სრულყოფილი და ობიექტური გამოძიების აუცილებლობაზე კახა საბანაძე სოციალურ ქსელში წერს და ამავე განცხადებით ამბობს, რომ წასვლა საგამოძიებო პროცესის მიმართ ნდობის ამაღლებას უკავშირდება. Სურს გამოვეხმაურო ბოლო პერიოდში მედიაში გასულ სიუჟეტებს და ხაზგასმით აღვნიშნო, რომ წლების განმავლობაში ვემსახურებოდი სახელმწიფოს და ვიცავდი კანონს, რომლის ზედმიწევით აღსრულებაც იყო, არის და იქნება ჩემთვის უპირველესი. ფიქრობ, რომ ზემოხსენებულ ფაქტებს ჭირდება შესწავლა. შესაბამისად, უნდა ჩატარდეს სრულყოფილი და ობიექტური გამოძიება, რომელიც დაადგენს სიმართლეს. აღნიშნულიდან გამომდინარე საგამოძიებო პროცესის მიმართ ნდობის უზრუნველყოფის მიზნით ტოვებ თანამდებობას. Ფიქრობ, ეს იქნება პრეცედენტი ყველა თანამდებობის პირისათვის საზოგადოებაში ობიექტურად გაჩენილი კითხვების შემთხვევაში იმოქმედოს პასუხისმგებლობის მაღალი სტანდარტით. Მადლობა მინდა გადაუხადო ყველა ღირსეულ პოლიციელს, ვისთან ერთადაც წლების განმავლობაში ვიმუშავე. სისტემაში მუშაობენ გმირები, რომელთა მხრებზე დგას ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება. მინდა წარმატება უსურო მათ სამშობლოს სამსახურში. საბანაძის წასვლას წინ უძღოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი თანამშრომლის განცხადება. ხადება, სადაც ის ძალოვანი უწყების მაღალ ჩინოსანს უკანონო მოსმენებისა და 20 ივნისის აქციაზე ბრძანების გამცემა დასახელებს. მომხდარზე გენერალურმა პროკურატურამ გამოძიება დაიწყო. ძიება საჯარო მოხელეთა მიერ სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით, კერძო კომუნიკაციის, საიდუმლოების შესაძლო დარღვევისა და სამსახურებრივი უფლება მოსილების შესაძლო გადამეტების ფაქტზე მიმდინარეობს. საბანაძე კი არ უნდა დგებოდეს დაკავებული თანამდებობიდან, არამედ უნდა პასუხსაგებდეს იმ უკანონო ბრძანებების გაცემის გამო, რაც ისმის ჩანაწერებში და რისი ძირითადი შემოქმედიც არის თვითონ. ეს განცხადება გადადგომასთან დაკავშირებით და გამოძიებისათვის ობიექტური პირობების შესაქმნელად მანამდეც უნდა მომხდარიყო, ამიტომ ეს გადადგომაც უკავშირდება ბუნებრივია შიდა დაპირისპირებას ქართულ ოცნებას შორის, კლანებს შორის, ამიტომ ჩვენ ეს განცხადება მოცემულებად უნდა მივიღოთ და დიდი პოლიტიკური დღესასწაული შემქმნელი ბუნებრივია ეს ვერ იქნება. ყოფილი მაღალჩინოსნის მხოლოდ წასვლა ოპოზიციისთვის საკმარისი არ არის. მართველ გუნდს კი საბანაძის გადაწყვეტილებაზე მწირი ინფორმაცია აქვს. ქართული ოცნებისთვის ახლა მნიშვნელოვანი გამოძიების ეფექტიანობა და გავრცელებული ჩანაწერების ავთენტიკურობა. მას რო აი ამ გარემოებებიდან გამომდინარე არ დაეტოვებინა იმ ჩანაწერების გავრცელება თუ რაც იყო, რასაც გამოძიება მიმდინარეობს და ისე წასულიყო, მაშინ ასაკურველია საფუძველი იქნებოდა გვეფიქრა, რომ ის ხდება რომელიმე პოლიტიკურ ჯგუფში ამ ფორმატში. ეხლა სხვა არის მიზეზი წასვლის და ამის თაობაზე მან თავადვე გააკეთა განცხადება. მთავარი საკითხი არის ალბათ ფარული მოსმენის თემა, რომელიც ასევე მედიაში გაჟღერდა. ჩემი აზრით გამოძიება ცალსახად უნდა დაიწყოს, რამ მეორე ნაწილს არ შეეხება პირველს, უფრო სწორედ რამდენ სწორი გადაწყვეტილება მიიღო. მე ძალიან ცოტა ინფორმაცია მაქვს ახლა ამ წუთისთვის იმისათვის, რომ რაღაც შეფასება გავაკეთო. ალბათ უახლოეს საათებში, უახლოეს დღეებში ბევრად მეტი იქნება ცნობილი. ეს არის მისი პირადი საქმე, მაგრამ რაც შეეხება პოლიტიკურ პროცესს,
ვიმეორებ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში, თუ კი არის ჩანაწერებზე საუბარი, ეს ჯერ მხოლოდ უნდა იქნეს ავთენტურად ცნობილი და ამის შემდგომ შეიძლება გაკეთდეს კომენტარები. კახასაბანაძე შინაგან საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილის პოსტზე 2017 წლიდან მუშაობს. მანამდე ის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონტრტერორისტული ცენტრის უფროსის მოადგილის თანამდებობას იკავებდა.